ის დღესთან დაკავშირებით ღონისძიებები მთელი ქვეყნის მასშტაბით გრძელდება თბილისსა და საქართველოს 18 ქალაქში. მთელი დღის განმავლობაში დაგეგმილია სხვადასხვა კულტურული და სპორტული აქტივობა, რომელშიც მონაწილეობის მიღება მოქალაქეებს საღამოს 22 საათამდე შეეძლებათ. ირაკლი ბახტაძე გვერდება ახლა პირდაპირ ეთერში და დეტალურად გვიამბობს რა ღონისძიებებია დღეს დაგეგმილი. გისმენთ ირაკლი. საქართველოს დამოუკიდებლობის დღისადმი მიძღვნილი ოფიციალური ღონისძიების ნაწილი სულ ცოტა ხნის წინ დასრულდა და შესაბამისად საქართველოს მთავრობის და პრეზიდენტმა უკვე დატოვეს ქვეყნის მთავარი გამზირი, თუმცა ამ ღონისძიების გარდა დღეს მთელი დღის განმავლობაში, როგორც რუსთაველის გამზირზე, ასევე მთელი ქვეყნის მასშტაბით გაგრძელდება სხვადასხვა სახის ღონისძიებები და შესაბამისად აქ მოსულ მოქალაქეებს დახვდება სხვადასხვა სივრცე, კულტურული, შემეცნებითი, სპორტული სივრცეები, სადაც მათ შეუძლიათ მონაწილეობის მიიღება. წლევანდებებმა სულ ცოტა ხნის წინ დადეს ფიცი და ამით მათ ისინი შეუერთდნენ თავდაცვის სამინისტროს ძალებს. ახლა გაჩვენებთ თუ რა ხდება ქვეყნის მთავარ გამზირზე. ხალხმრავლობა ახლა ნამდვილად შეინიშნება, თუმცა დილით აქ მაშინ, როდესაც საქართველოს მთავრობის წარმომადგენლები მიმართავდნენ საზოგადოებას, მაშინ ნამდვილად არ იყო აქ ხალხმრავლობა. ახლა უკვე აქ იკრიბებიან მოქალაქეები, რომლებიც ერთმანეთს უოცავენ საქართველოს დამოუკიდებლობის დღეს და როგორც გითხარით, მთელი დღის განმავლობაში ეს სივრცე, რომელსაც ახლა თქვენ კაცში ხედავთ, მოქალაქეებს დახვდებათ, ასევე დაგეგმილია 8 საათზე რესპუბლიკის მოედანზე გალა კონცერტი, სხვადასხვა ცნობილი მომღერლები თუ მსახიობები წარდგებიან საქართველოს მოქალაქეების წინაშე. როგორც გითხარი, დედაქალაქის გარდა კიდევ 18 ქალაქში არის მსგავსი სივრცეები მოწყობილი და ნებისმიერ პირს, რომელიც დღეს დამოუკიდებლობას ზეიმობს, შეუძლია ისარგებლოს ამ აქ მოწყობილი სივრცეებით. როგორც გითხარით, ოფიციალური ნაწილი უკვე დასრულებულია, თუმცა აქ ამ დრომდე რჩებიან მოქალაქეები, რომლებიც საქართველოს დამოუკიდებლობის დღეს ერთმანეთს უოცავენ. სრულიად საქართველოს ულოცავ. დამოუკიდებლობის დღეს 33 წელი შესრულდა. ვერ დაგვამარცხებენ. საქართველო იბრძოლებს, საქართველო გაბრწყინდება. ევროპაში ჩევალთ, ჩევალთ ისე, რომ ჩვენი დამოუკიდებლობა არ შეირყევა. არავის არ გვინდა რუსეთი, ყველას გვინდა ევროპული არჩევანიკო. ახალგაზრდობის გარეშე არ გამო არაფერ. იმათია მომავალი თავ. ამიტომ ყველა ერთად დაჯდნენ, მე კი არა, დაჯდნენ, მოილაპარაკონ და მისცენ საქართველოს მიმართულება კეთილი მომავლისთვის ევროპისკენ. არა რუსულ კანონს მე ვიტყვი. მე მიულოცავ ქართველ ხალხს, დღევანდელ დღეს დამოუკიდებლობის დღეს. ეს არის უდიდესი დღე არის საქართველოს ისტორიაში და ეს ორად გაყოფილი, მე მგონი არ არის სწორი ასე გაყოფა. მე ვარ საქართველოს მხარეს, მე ვარ ევროპული მომავლის მხარეს და ჩვენ მთელი საქართველო ასე უნდა ვიყოთ, იმიტომ რომ სხვანაირი ჩვენ გამოსავალი არ აქვს. ღონისძიებები გრძელდება საქართველოს დამოუკიდებლობის დღისადმი. დაგეგმილია სხვადასხვა აქტივობები, რაც რეალურად საქართველოს მთავრობისა და თავდაცვის სამინისტროს ძალების მიერ არის ორგანიზებული. როგორც გითხარი, მთელი დღის განმავლობაში, როგორც დედაქალაქში, ასევე სხვადასხვა ქალაქებში მოქალაქეებს დახვდებათ სხვადასხვა სივრცე, სადაც მათ შეუძლიათ მიიღონ მონაწილეობა. საქართველოს მოქალაქეების არჩევანი, რომ ევროკავშირშია, ამას პრინციპში დღეს მოქალაქეები მკაფიოდ ამბობენ, რომ საქართველო არასდროს გახდება რუსეთის წევრი ქვეყანა. შესაბამისად დღეს მოქალაქეები ერთმანეთის მიყოლებით ამბობდნენ, რომ დამოუკიდებლობის დღეს მნიშვნელოვანია, რომ ქართველი ხალხი იდგეს ისტორიის სწორ მხარეს.